Georgi Vashadze, NDI sakritikebs strategi aghmashenebis lideri sisuleles uzodebs kulevas, konkretulad ki kitkhvas, romeli partia dgas tkvens shekhedulebebtan qvelaze akhlos. Am kitkhvaze pasukhebi Vashadzistvis mosatsoni ar aghmochda. Ra tseria kulevashi da ras ambobs Georgi Vashadze, megi Narsavidze guertsdeba pirdaper etershi temis detalebit. Georgi Vashadze, dges daa konkreta rom NDI-s kulevis mkholod politikuri natsili daitsuna, rogor tsirkveva gamokitkhvis shedegebma strategia aghmashenebis lideris ambitsiebs ver upasukha, romelits pikrobs rom opozitsiis reitingi gatsilebit magalia. Shesabamisat NDI-s kulevas dasakhevat imetebs da sisuleles utsodebs. Es ki imis gamo rom dokumentshi natsionalur mozdraobas 4%, sva opozitsiul partiebs ki 12% utseria. Politikur natsels gulismoda. Politikur natsels gulismoda. Polo. Tiyak, tiyak. Imte ro arasorad aris metodologi urate. Amite uambup nom sazhogadoeba sveubnevi, chven ausebot gavimarchob. Ro magalia opozitsiis reitingi. Gatsilebit. Vashadzes ღია თავდასხმა NDI-ის წინააღმდეგ მმართველი გუნდის შეფასებით ვიწრო პარტიული ინტერესების გამომხატველია. სახელმწიფო გუნდში აცხადებენ, რომ ოპოზიცია აკრიტიკებს იმ კვლევებს, რომლებიც მათ სურვილებს არ პასუხობს. Vashadzes ოპოზიციის ნაწილი ეთანხმება. კრიტიკას თავისებური ახსნა მოუძებნა ლევან ხაბეიშვილმა, რომელიც კვლევის შედეგებს მოსახლეობის შიშით ხსნის. Უნდა გვესმოდეს, რომ 10-დან 9 ადამიანი რო არ მონაწილეობს პოლიტიკურ გამოკითხვაში, ესე იგი ეშინია ამ ხალხს და შიში აქვს საკუთარი აზრის დაფიქსირების. ეს რომ მე მეთქვა ცოტა ხნის წინ და როცა ჩვენ პირველად ლაპარაკობდით ასეთ რაღაცებს, მაშინ მთელი ქარტეხილი მოდიოდა იმისი, რომ თითქოს ჩვენ ბარიერს ვლახავთ და ამიტომ აკეთებთ ამას და ასე. სიამდვილეში ეს კვლევა მართლა გადასახევი და გადასაგდებია. 2000 კაციდან 200 კაცი რო ასახელებს პოლიტიკურ სიმპათიას გამოკითხული და ის არ შეიძლება იყოს რელევანტური. ჩვენ ყოველთვის უცხადებდით უნდობლობას, იმიტომ რომ ამისი ყარის საფუძველი ჰქონდა. მაგრამ ვაშაძე იქნებოდა ეს თუ ნაციონალურ მოძრაობის სხვა წარმომადგენლები, ისინი ყოველთვის აცხადებდნენ ხმამაღლა, რომ NDI-ის, AERA-ის ასევე კვლევები იყო ძალიან სარწმუნო. ახლა როდესაც NDI-მ მათ 4% დაუწერა, რომელიც პირდაპირ მიუთითებს, რომ ისინი არსებულ ბარიერსაც კი ვერ ლახავენ, თურმე ახლა მათთვის მიუღებელი არის ეს მოცემულობა. ვაშაძეს კომპლექსია უკვე. სანამ პარტიაში გადავიდოდა, მანამდე ნაცებს ჰქონდა 17%. 16-17. პარტია შემოერთდა და დავარდა 4%-ამდე. Komplexia, kuka mihta ro es misi brale chven amas kuambovti da ekha sabelot seli gamousva NDI-m da ekha NDI-s unda eomos aba ra unda knas unda ebrzolos da unda tkvas rom ai NDI ebrzis ekha Vashadzes tore imas ak imas ro khonda shaliko panchaturita gakhsot pirvel meore mesame adgilze chven gavedito ai dakhlobit im platformaze jdebian nu es luzerebi Vashadze da Khabeishvili ro gaushva khan NDI-s opis shevardebian da dakheven dasknebs khan AERA-is opis shevardebian და ნუ კიდევ ვიცი სადაც უნდა შევარდნენ, მაგრამ იქ თემდე ვერ ბედავენ, რომ შევიდნენ და შევარდნენ, როგორც აბოდნენ ხოლმე. ამიტომ მათ დასკვნებს და მათ მოსაზრების არანაირი ფასი არ აქვთ, ვინაიდან ფაქტობრივად ისინი ცდილობენ, რომ ქართული პოლიტიკა აქციონ კლოუნადად და საბოლოო ჯამში კლოუნადად საკუთარი თავი და პარტიები აქციეს. ის, რომ ადამიანებს რეიტინგის უკვე კურსი არ ესინჯება, ეს არის დამსახურებული და კანონზომიერი. შესაბამისად დაიროდონ 2024 წლის არჩევნებს და მათი რეიტინგი კიდევ უფრო დაბალი აღმოჩნდა. NDI, ორგანიზაცია, რომელიც ოპოზიციას არაერთხელ დაუსახელებია სანდოდ, როგორც მოისმინეთ, ახლა ხელისუფლების ოპონენტების მხრიდან კრიტიკის მთავარი ობიექტი გახდა.